დანა. რაში ვჭამოთ თო? რა, რა ბატონო, რაღაც არა გვაქვს? ჩანგალი? იმიტომ? დადი ერთა. ამ საქმეს ტყემალი უხდება. <laughs> ტყემალი უხდება. მოდი გადმოვიღოთ და ეს დავჭრათ. წესით სხვა სიტუაციაში მთლიანად ჩააბ და ჩააფრინდი ამას კაცი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ასე იყოს. შიგნიდან უკვე თეთრი უნდა იყოს და თეთრი არის კიდევაც. გადაჭრით. აჰა. და აი ესე გავჭრი. აა შენ მაინც ჯეირი ხარ, ჩანგლითა ჭამი, მე ხელითაც შევჭამ. მოკლედ მეგობრებო, ჯერ გავსინჯოთ რა გამოვიდა. ჯობია რომ არ ჩააწო, ისე გასიჯე. <laughs> ხო არის ძალიან ნაზი. მოამოგავია. შამფურის წასვლა განსხვავდება კარდინალურად. სულ სხვანაირია. და ხახვის არომატიც იგრძნობა. იგრძნობა თავისი, ნუ ეხლა შეგიძლიათ ორი ჩააწოთ ამაში, აი ესეთი მდგომარეობაში და თუ ხოლექსტერინს არ გეშინიათ, აი ეგრე მიირთვათ. მოდი ამითი ქართულ ჯარს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. რახან ჯარზე წავიდა ლაპარაკი და რამდენი ხანი იყავი? ერთი კურსი დაამთავრე. ხო რა. ხო და ბედნიერი ის ადამიანი, ვისაც სამშობლოსთვის უძგეს გული. რა თქმა უნდა. თუ არ გიძგეს სამშობლოს გული, არც კაცი ხარ და არც ადამიანი არა ხარ რა. იაპონელიც რო იყო, იაპონელის უნდა გიძგედეს გული. გაუმარჯოს ქართულ ჯარისკაცს გაუმარჯოს, წასწაულების სონა იყოს არ დავიწყება და იქონათ განათლება. და იმ ხალხსაც გაგიმარჯვოთ, ვისაც ჯარში წასვლა გინდათ, გული გერჩით, არავის ზღაპრებს არ დაუჯეროთ, გაჭირვება კი, არავინ არ დახპინდებ, გეუბნებით, არ არის ადვილი ცხოვრება, მაგრამ ეს ცხოვრება გაიარეთ. პროფესიონალი თუ არ გახდები ჯარისკაცები, იმას მაინც ნახავთ, რას ნიშნავს ჯარისკაცი და ქუჩაში რო დაინახავ, გეცოდინება იმას, რა ცხოვრება აქვს გავლილი და პატივისცემა უფრო მეტად გაგიჩნდებათ. გაუმარჯოს. აბა, ვაშა ქართულ ჯარს. შენ გენაცვალე. არა, სასიათის გვინო. ძალიან მაგარი.